Ragzit Cheudzlia student sakartvelos akhalgazrduli parlamentis deputati gaxdes. Amastan dakavshirebit samtskhi javakhetis sakhamtsipo universitetshi shekhvedra gaimarta. Akhalgazrduli parlamentis funktsiebis misi rolisa da danishnulebis shesakheb ertertma deputatma isaubra. Archil Chavchanidzis tkmit 2019 tslis akhalgazrda parlamentarebis shercheva or etapat aplikatsiisa da gasaubrebis saputzvelze moxteba. Konkursshi monatsileoba 18-dan 25 tslamde akhalgazrdebs sheudzliat proektis monatsileta shercheves kriteriumebi aplikantebis motivatsiis kharisxs tsotnasa da shesabamisi თემატური მიმართულებით მათ გამოცდილებას ეფუძნება. Აგრეთვე გათვალისწინებული იქნება კრიტიკული აზროვნებისა და მსჯელობის უნარებიც. ახალგაზრდა პარლამენტართა შერჩევის პროცესში მონაწილეობას ექსპერტთა ჯგუფი, საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციების წარმომადგენლები და ახალგაზრდული პარლამენტის აღმასრულებელი საბჭო მიიღებენ. ახალგაზრდა მსურველებს განაცხადის შევსება 28 მარტამდე შეუძლიათ. 2019 წლის მოწვევის პარლამენტისთვის ქვეყნის მასშტაბით სულ 100 დეპუტატი უნდა შეირჩეს. საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტის შემადგენლობა ყოველ წელს იცვლება. Ყოველ წელს იცვლება საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტი და ვაძლევთ იმ ახალგაზრდებს საშუალებას, რომლებიც ვერ მოხვდნენ ან რაღაც მიზეზების გამო დროის გამო, კიდე მომავალში შევისოს ახალი ახალგაზრდებით და გავაერთიანოთ და მოვიცავთ მთელი საქართველო, იმიტომ რომ თემა საქართველო მერთად მომავალმა ვიზრუნოთ ჩვენი ქვეყნის განვითარებისათვის. შეხვედრა ეხებოდა ახალგაზრდული პარლამენტის წევრების მიღებას, ძალიან საინტერესო იყო, დაინტერესებული ვიყავი ამ თემით და მივიღე ამ უმწურავი ინფორმაცია და ვაპირებ ვითანამშრომლო და მონაწილეობა მივიღო ამ პროექტში.